ახალ საეთერო სეზონში მინდოდა რაიმე განსაკუთრებული ადგილი მომენახულებინა და ამოვარჩიეთ ჩემთვის საყვარელი კუთხე. ეს არის თუშეთი. მართალია თუშეთში უკვე გვიმოგზაურია, როდესაც აწუნთის უღელტეხილის გავლით ხევსურეთიდან გადმოვიდით თუშეთში და რამდენიმე სოფელიც მოვინახულეთ, მაგრამ თუშეთი არის უმდიდრესი კუთხე, სადაც არაერთი ღირსშესანიშნაობაა და ამ მოგზაურობაში რამდენიმე განსაკუთრებული ადგილი შევარჩიე. მოკლედ, ვიწყებთ მოგზაურობას თუშეთიდან. თუშეთში მოგზაურობას ერთადერთი სამანქანო გზით შეძლებთ. თავდაპირველად უნდა ჩახვიდეთ სოფელ ქვემო ალვანში. იქიდან გაივლით სოფლებს შაველსა და ლეჩურს. გაუყვებით მდინარე სტორის ხეობას და 72 კილომეტრიანი გზის მონაკვეთის გავლის შემდეგ ახვალთ ომალოში, თუშეთის ადმინისტრაციულ ცენტრში. კილომეტრაჟმა არ მოგატყუოთ. გზის საფარი ბევრგან დაზიანებულია და დაბალი სიჩქარით მოგიწევთ სიარული. აუცილებლად მოგინდებათ რამდენიმე ადგილზე გაჩერება, რომ დატკბეთ ულამაზესი ხედებით და დააგემოვნოთ ყინულივით ცივი წყაროს წყალი. მაგალითად, როგორც ეგრეთ წოდებული ბოთლის წყაროა. შესვენება განსაკუთრებით მაშინაა საჭირო, თუ ამ გზაზე პირველად მოგზაურობთ. შეუჩეველზე საკმაოდ დამღლელი გზაა, მაგრამ ამავდროულად ულამაზესი და პირადად ჩემთვის ყველაზე გამორჩეული. ბევრი ფოტო თუ ვიდეო მინახავს, სადაც ეს გზა დაცერავებულია და ბევრად სახიფათოდ გამოიყურება, მაგრამ ეს ოპტიკური ილუზია უფროა. ნამდვილად რთული გზაა, მაგრამ არა ისე სახიფათო, როგორც კადრებში ჩანს ხოლმე. აბანოს უღელტეხილის ძირითადი ნაწილი გამოვიარეთ და ახლა ვიმყოფებით უმაღლეს წერტილში, რომელიც არის ზღვის დონიდან 2850 მეტრი. წინა წლებისგან განსხვავებით გზის დიდი ნაწილი საკმაოდ შეკეთებულია და კარგ მდგომარეობაშია, რაღაც ნაწილი მოასფალტებულია, ხოლო სადაც გრუნტიანი გზა არის, ძალიან მოსწორებულია და ძალიან მშვიდად ამოვიარეთ ეს მონაკვეთი. არაერთი მოსაზრება არსებობს თუშეთის გზასთან დაკავშირებით, მაგრამ ჩემი აზრით რაც უნდა გაითვალისწინოს აქ წამოსულმა მძღოლმა არის ის, რომ მანქანა უნდა იყოს მაღალი გამავლობის, რა თქმა უნდა, კარგი გამოცდილი მძღოლი და ეს მანქანა უნდა იყოს კარგ კონდიციებში. სულ რამდენიმე წლის წინ უმაღლეს წერტილში აშენდა პატარა ეკლესია და აქვე არის კაფეც, სადაც მოგზაურებს შეგიძლიათ გაჩერდეთ, ყავა მიირთვათ, ან კერძები დააგემოვნოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გავაგრძელებთ გზას ამ ულამაზეს ხეობაში, რათა ჩვენი საბოლოო დანიშნულების ადგილას მალე მივიდეთ. ზაფხულშიც კი საკმაოდ ცივა უღელტეხილზე, მათ შორის საღამოობით სოფლებშიც. ამიტომ აუცილებლად იქონიეთ თბილი ტანსაცმელი. ხედებით თკბობის შემდეგ დავიწყეთ დაბლა დაშვება. თუ ნისლი არ არის, გზადაგზა გამორჩეული ხედები გადაგეშლებათ თვალწინ. მთები, კლდეები, ჩანჩქერები, მდინარე. ეს ხატოვანი ლანდშაფტი თქვენი თამდევი იქნება, რაც საუკეთესო მოგონებების დაგროვების საწინდარია. უღელტეხილიდან საათნახევარში ავედით ომალოში. გადავედით პირიქითა თუშეთში. გავიარეთ სოფელი დართლო, ჭეშო და ფარსმა. დღევანდელი დღის საბოლოო დანიშნულების ადგილი სოფელი გირევია. სამანქანო გზა სულ რაღაც 5 წლის წინ გაკეთდა. მანამდე სოფელში ან ფეხით, ან ცხენით მივდიოდით. მობილური კავშირი მიუწვდომელია, მაგრამ გესტჰაუზებში Wi-Fi-ია შეყვანილი, რაც დასაკონტაქტებლად შეგიძლიათ გამოიყენოთ. სოფელი გირევი პირიქითა თუშეთის ბოლო დასახლებული სოფელია. აქ 40-მდე სახლია. ზოგიერთი ტრადიციული სახლია შემორჩენილი, ზოგიც განახლებულია. სასიხარულოა, რომ ბოლო წლებში გესტჰაუზების რაოდენობა მოიმატა და უფრო მეტ ადამიანს შეუძლია აქ დარჩენა. ძალიან სასიამოვნო ღამე გავათენეთ გირევში. ასე თუ ისე დავიღალე გზაში, მინდა გითხრათ და კარგად გამოძიებისა და დასვენების შემდეგ ვისაუზმეთ და ახლა ენერგიულად ვართ, რომ დავიწყოთ დღევანდელი მოგზაურობა. გირევში ლაშქრობის დროს გამოგვივლია, ოდესაც აწუთიდან გადმოვდიოდით, მაგრამ
ახლა სხვა ადგილის მონახულება მინდა, რომელიც მაშინ ბილიკიდან დაგანახეთ. ეს არის სოფელი ჰეღო, რომელიც არაჩვეულებრივად არის შეფენილი მთაზე და სადაც იმის მიუხედავად, რომ ამ სოფელში ძალიან ბევრჯერ ვარ ნამყოფი, მხოლოდ მის ადგილობებთან თუ მივსულ ვარ და ამჯერად მაინტერესებს ახლოდან ნახო ეს სოფელი, ამიტომ ახლა ვეცდებით რომ გადავიდეთ. ერთადერთი დაბრკოლება არის მდინარე, სადაც ხიდი არ არის რომ გადავიდეთ და იმედი მაქვს ძალიან ღრმა არ იქნება წყლის დონე, რომ გავტოპოთ, გადავიდეთ და უკვე შემდეგ წავიდეთ ამ ძალიან საინტერესო სოფელში. მოკლედ შემართება არ გვაკლია, ამინდი არც ისე კარგია, იწვიმა მთელი ღამე, ზეც არ ადანთებს, მაგრამ იმედია სიცივე არ შეგვაშინებს და ყველაფერს გავაკეთებთ, რაც გეგმაში მაქვს. წავედით. დავიძარი მდინარე ალაზნის მიმართულებით. არც თუ ისე იშვიათად ეშლებათ კახეთის ალაზანში, მაგრამ სულ სხვადასხვა მდინარეა. ეს თუშეთის ალაზანია. ძალიან დიდი იმედი მქონდა, რომ გადავკვეთავდით მდინარეს, მაგრამ თქვენ ხედავთ საკმაოდ ღრმა არის. დაახლოებით 300-400 მეტრი ავიარ და ჩავიარ იქნებ სადმე ესეთი მონაკვეთი მენახა, რომ გადასვლა შესაძლებელი ყოფილიყო, მაგრამ დიდად არ ღირს, ვინაიდან არც მარტო ვარ, რამდენიმე ადამიანი მახლავს თან და მაინც არ არის უსაფრთხო რომ გადავიდეთ ასეთი სიჩქარის და სიღრმის დინებაში. ამიტომ ახლა გადავწყვიტე რომ ზევით არსებულ ბილიკს დავადგე და წავიდე ერთ საოცრში, სადაც დღეს დღეობაა და შესაძლებელი რაიმე საინტერესო ვნახოთ, მით უმეტეს აქ ნასახლარებიც არის, ნასოფლარებიც, სხვადასხვა სოფელი, ამიტომ დავუბრუნდებით ბილიკს და ვნახოთ რა იქნება. ეს კოშკები ყველაზე პოპულარული ადგილია ფოტო და ვიდეოს გადასაღებად. ქვემოთ სასაზღვრო პოლიციის ბანაკია, რომელთაც სპეციალურად არვაჩენ ჩვენს ობიექტივში. თუ ხევსურეთისკენ წახვალთ, აუცილებლად მოგიწევთ სასაზღვრო კონტროლის გავლა. ჰეღო ახლოდან ვერ ვნახე, მაგრამ შორიდანაც ძალიან ლამაზია. ის მდინარეების ლაროვანის წყლისა და ქვახიდის წყლის შესართავთან მდებარეობს. ვადგავარ ბილიქს და უკვე გამოჩნდა ის ტერიტორია, სადაც სალოცავი უკვე ხალხსაც საკმაოდ ხედავ და ძალიან საინტერესოა, ვინაიდან ამ დღეობაზე არ ვარ ნამყოფი. ამიტომ ვფიქრობ საინტერესო რაღაცები გველოდება წინ. ჩემი აზრით დაახლოებით 9 საათში უკვე ადგილზე უნდა ვიყოთ. რა მოდიხარ ერთი ტრადიციაა რომ ეს ბიჭები უნდა გაიარო და აბა ეს არის ხალხი რომელიც ტრადიციას იცავს და წესრიგს ასთავარია და ხატის ტერიტორიაზე შემოდიხარ ასე გამოგაცილებენ და როცა აქ მოხვალ აუცილებლად ბევრი დალევა მოგიწევთ ასე რომ აქ მოხვალ წადიკავით Thank you. ჩვენი მეგობრები თორნიკე და მინდია უფრო კარგად გვეტყვიან ამ დღესასწაულის შესახებ და აგვიხსნიან რა მოვალეობებია, როგორ ელოდებიან მთელ წლის განმავლობაში და ისმეთ მეგობრებო ბიჭებო. მთელ წლის განმავლობაში აი ამ დღეს ირჩევა მომავალი წლის შულტები რა, ნათეები. წინა წელს მე არ ყოფილო, არ გავიგე რომ ვიყავი ნათე და იმ შემდეგ დავიწყე მზადება ესე რო ვთქვათ რა. აღდგომების პერიოდიდან არ იჭმევა არც მაჩვის ხორცი, აქ ესე ვიტყვი, მე უფრო ჩაასწორებთ, ალბათ მიხვდებით თქვენ აქაც არის ძმოღორი. ხო და არც
ქათმის ხორცი, არც ფრინველის ხორცი, არც კვერცხი, არაფერი. ეს არის ჩვენი მოსამზადებელი პერიოდი და ასევე არ შეიძლება მეუღლესთან არანაირი ურთიერთობა რა, იცავ რაღაც წმინდათ ასევე. მერე ხდება დროშის გამოტანა ამ დღეს, მერე უკანვე შებრძანება, მერე გირევის დღეობა. ეს არის ვამწყალობებთ ოჯახებს, ოჯახები მოაქვთ სახელები, გვარები ოჯახების და ვიძახით წყალობდეს, წყალობა გაატანოს ამის ოჯახს, იმის ოჯახს და ესე დღესასწაულობთ რა. ეს არის ჩვენი წინაპრებიდან მოდის, დღეს არც ერთი წელი არ არის ჩაგდებული თუშეთში, რომ ეს არა, მაჩემსაც აქვს გადახდილი, პაპაჩემსაც აქვს, ვინც დაქორწინდება, ყველა ის ხდება, ვინც დაოჯახებულია, ვინც დაოჯახებულია, რა. მასპინძლობა გაწიონ რა. დროშა უნდა გამოვიდეს აი ნასოფლარია ჰეღო. დროშა უნდა გამოვიდეს მზის ამოსვლამდე, ხო, ამოსვლამდე რა. ელს არის ისეთი შემთხვევა, რომ სამნი ვართ რა, ნათეები რა და ამ შემთხვევაში ეხლა გვარისობით ხარ, გვარის წარმოადგენელი ხარ. ხოსიკურიძე და იუკურიძე. და აზიკური ყავს კიდე თომა. და ეხლა დღეობის ბოლოს აირჩევა შემდეგი წლის ნათეების არჩევა იქნება. შემდეგი ან 3 იქნება, ან 4 შეიძლება 5-იც იყოს, არ ვიცი, უბრალოდ. ნუ რა სამი საუვედით ეხლა ლუდიც მოიხარშა გირევში. ალუდი. ხო. ალუდი იქნება და გასინჯეთ ერთი დააგემოვნეთ. თავის ქების გარეშე კარგი გამოგვივიდა. ხო, აი ძალიან კარგი გამოგვივიდა. გავსინჯო, გეტყვით გულს. ხო, გამოცდილები, გამოცდილი ხალხი ჩაურიეთ რა, გამოცდილი ხალხი ჩაურიეთ. და ესე დღეობა ამით ასრულდება. მოლხენის დროს სხვადასხვა ტრადიციული რიტუალით სრულდება. მათ შორის არის ეს ფერხულის მსგავსი ცეკვა, რომელსაც ქორბეღელა ეწოდება. აქ მხოლოდ კაცები მონაწილეობენ და მიმართულია მამაკაცური ღვთაებებისკენ. იგი სიმბოლურად გამოხატავს ვაჟკაცობას, ბრძოლის მზადყოფნას და ძალის დემონსტრირებას. სუფრაზეც გადმოვინაცვლეთ, მაგრამ დღეს ვაპირებ, რომ სოფელ დართლოში ჩავიდე. ამიტომ არ მინდა რომ ძალიან დამიღამდეს. შესაბამისად, გადავწყვიტე რომ უკვე დავიძრა რომ ეს ფილიკი გავიარო, მივიდეთ მანქანასთან და წავიდეთ ვინაიდან ბევრი წყალი გვაქვს გადასავლელი და სიგნალში მაინც მიზან შეწონილი არ არის. ტაქსი უფრო არის გაშლილი, ქალები ერთად, კაცები ერთად. საკმაოდ დიდხანს გაგრძელდება რამდენადაც ვიცი და სწორედ ამიტომ გადავწყვიტე რომ ბოლომდე არ დავჩე. და დავუკვეთ ამ დღეს. ამ ბილიკზე ალბათ 20 ჯერ მაინც გამივლია, მაგრამ ყოველ ჯერზე განსხვავებულად ლამაზია. განათება, მცენარეთა და მთების ფერები, ყოველ სეზონზე მომაჯადოებლად ლამაზია. დავბრუნდით გირევში, ახლა კი მანქანით სოფელ დართლოში წავალთ, სადაც ღამეს გავათევთ. მართალია გუშინ სოფელი გირევი დავტოვეთ, მაგრამ დღეს ისევ უკან ბრუნდები, ვინაიდან ერთგვარად დასვენეთი დღეა ყველა თუშური დღეობის, რომელიც საზეიმო დოღით აღინიშნება. დართლოდან გირევამდე 16 კილომეტრია, მაგრამ გზის მდგომარეობის გამო დაახლოებით 40 წუთი უნდა მგზავრობას. გზად რამდენიმე პატარა მდინარის გადაკვეთა გვიწევს. საკმაოდ ღრმა არის, მაგრამ მაღალი გამალობის მანქანით არ გვიჭირს გასვლა და სახალისოცაა. ულამაზეს ხეობას გავდივართ და ამასობაში გირევსაც მივადგით. აი მოვიდით სოფელ გირევში და ჩემგან დაახლოებით 100 მეტრში არის ეს ადგილი, სადაც თავდება დოგი, სადაც დააჯილდოებენ გამარჯვებულებს, რა თქმა უნდა, რიგის მიხედვით და შემდგე მიუძღდებიან სუფრას და მოიხდენ და აღნიშნავენ დღესასწაულს. აღარ დავკარგავ დროს, ვინაიდან როდესაც ვეკითხები ადგილობრივებს თუ რომელ საათზე იწყება, ასე განსაზღვრული დრო არ არის, ამიტომ რამე რომ არ გამოგჩეს, ჯობია რომ მივიდეთ და ადგილზე გავერკვიოთ.
მთელი სოფელი ჩართულია სამზადისში. თითოეულ მათგანს სქესისა და ასაკის მიხედვით გადანაწილებული აქვს საქმე. ბევრი მეგობარი თუ ნაცნობი შევამჩნიე, მაგრამ იმდენად ჩართულები არიან სამზადისში, მხოლოდ შორიდან ვაკვირდები ამ პროცესს და ველოდები დოგის დაწყებას. ამასობაში გაისმა მოწოდება, რომ მხედრები საწყის პოზიციაზე წასულიყვნენ. გავაცილეთ ცხენები და მხედრები. ჩვენ კი აქ დაველოდებით იმის გამოსარკვევად, თუ ვინ გაიმარჯვებს დოღში. აი ხა შემოვიდნენ უკვე. აი პირველი. აი პატარა ბავშვი მარა, მაგრამ შემოვიდნენ. პირველი ადგილი 12 წლის თუშმა ბიჭმა მოიპოვა, მაგრამ რამდენადაც თანამი და უშიშარია ჯილდისას, იმდენად მორიდებული აღმოჩნდა და ჩვენთან ინტერვიუ არ ისურვა. ჭონთიოს დღეობის შემდეგ მადოლის იონე ნათლისმცემლის სალოცავის დღეობა იყო გუშინ ჭონთიოში და შემდეგი დღე არის გირევის დღეობა. დღეს არის გირევში დღეობა და დღეობის დაწყებამდე, სუფრაზე დასხობამდე იმართება დოღი. ალბათ როგორც გართობის ნაწილი. და დოღის შემდეგ უკვე სტუმრებს ეპატიჟებიან სუფრასთან. ერთად ადგილობრივები არიან კი. შეიძლება რომ სხვა სოფლის ბიჭებმაც მიიღონ მონაწილეობა. დღეს მთლიანად მთავრდება დღეობები თუშეთში. ამით იხურება დღეობები თუშეთში. იწყება ლაშარობით და მთავრდება მადოლის იონე ნათლისმცემლით და ბოლოს გირევის დღეობით. როგორც ჩვენ მეგობარმა მინდა ამთქვა, სწორედ აქ თავდება დღეობები და უკვე ხალხიც მიუჯდა სუფრას, აღნიშნავენ ამ დღეობას, მოილხენენ და დაიშლებიან შემდეგ უკვე. ჩვენ სამწუხაროდ არ შევუერთდით სუფრას, ასე რომ ვთქვათ, ცუდად მოვიქეცით. ვინაიდან დასაბრუნებლები ვართ დართლოში და ესეთი ცუდი გრუბელი მოდის, რომ სავარაუდოდ აქეთ ხარ ეს იწვიმებს და მინდა რომ შვიდობით გადავიდე სანამ კარგი გზა არის, ვინაიდან ბევრი მდინარის გადაკვეთა გვიწევს. გუშინდელ დღეს რომ შევადარე, საკმაოდ მომატებულია წყლის დონე, შესაბამისად მირჩენია რომ შვიდად წნარა დავბრუნდე დართლოში და გავაგზავნე ჩვენი მოგზაურობა. გირევიდან დავბრუნდით სოფელ დართლოში, ცოტა დავისვენე და გამოდი გარეთ ასეირნოთ. წვიმამ გადაიღო და შესანიშნავი არ მინდია სეირნობისთვის. მართალია დართლოში არაერთხელ ყოფილ ვარ და უამრავჯერ გამისეირნია როგორც შიგნით სოფელში, ასევე ჩემს რამდენიმე საყვარელ ადგილას, საიდანაც განსაკუთრებული ხედები შლება ჩემთვის, მაინც ამჯერადაც მომინდა გამოსეირნება, ვინაიდან დართლო ალბათ ჩემი ყველაზე საყვარელი სოფელია თუშეთში. ეს შეიძლება იმითაც არის გამოწვეული, რომ ჩემი მეგობრები ცხოვრობენ აქ და არაერთ მეგობართან ერთად ყოფილი ვარ ჩამოსული თუშეთში და არაერთი ტიპის მოსაგონარი მაქვს, მაგრამ ამ სოფელს რაღაცნაირი ენერგეტიკა გააჩნია, რომელიც ძალიან მიყვარს და თითოეულ მოსვლაზე ყოველთვის სხვადასხვანაირად ვნახულობ. ახლა ჯერ ერთ ადგილას ავალ, საიდანაც გადავხედავ დართლოს, შემდეგ უშუალოდ სოფელში გავისეირნებ, დაბრუნდები სახლში, ვინაიდან უკვე ვახშმის დროც მოვა და დარწმუნებული ვარ, ჩემი მეგობრები სალომე და თამარო უგემრიელეს ვახშამს ამზადებენ. ვინაიდან ყოველთვის უგემრიელესია მათი გაკეთებული საჭმელები, როგორც საუძმეზე, ლანჩზე თუ ვახშამზე.
სახლში დაბრუნებისას ტრადიციულად ხინკლის სამზადისი დამხვდა. ყოველი სტუმრობისას სალომე და თამრო განსაკუთრებით მანებირებენ საყვარელი კერძებით. საქმე მეც გამომინახეს და მგონი არც ისე ცუდად გამომდის. ამასობაში ჩემი მეგობარი მარიამი და თამროს მეუღლე შალვაც შემოუერთდა მზადების პროცესს. შალვამ მოხვევა აიღო საკუთარ თავზე. საბოლოოდ კი უგემრიელესი ხინკალი მომზადდა სხვა კერძებთან ერთად. მართალია თამრო ერიდება ხოლმე კამერებს, მაგრამ შესანიშნავი თუში მომღერალია და ვახშამიც გაგვილამაზა თავისი სიმღერით. ჩემთვის იდეალური დილა ასე გამოიყურება, როცა ამ სახლის გამორჩეულ კუთხეში ჩამოვჯდები. პაპაჩემის და სხვათა დაწერილი მთის მელოდიებს ფანდურით ვაჟღერებ და შევიგრძნობ ამ წუთების განუმეორებლობას. სალომეს და თამროს მამამ, ბატონი ბესო, დილის შრომის შემდეგ ეზოში ჩამოვჯდარი. სალომე კატას ეთამაშება, სხვა კატები კი ერთმანეთს. თუშეთი ძალიან მიყვარს, მაგრამ არა მხოლოდ მისი გამორჩეული ბუნებისა და განსაკუთრებული არქიტექტურის გამო, არამედ აქაური ხალხის, ტრადიციების, იმ ურთიერთობების გამო, რასაც აქ შეხვდები. თუ გექნებათ საშუალება, ეცადეთ მხოლოდ 3 დღე არ გამოყოთ თუშეთის დასათვალიერებლად. უფრო მეტი დღე გამოყავით, რომ მეტი დრო გქონდეთ განსატვირთად და აქაური სულის, ენერგიის შესაქმნელად. გათენდა არაჩვეულებრივი დილა სოფელ დართლოში, რა თქმა უნდა უგემრიელესი საჭმელებით ვისაუბრეთ და დადგა დრო გავამშვიდობების, ვინაიდან დღეს ბრუნდები სახლში, მაგრამ დართლოს დატოვებასთან ერთად, სანამ გადავალთ უღელტეხილზე, რამდენიმე სოფლის მონახულება მინდა. ამინდი ძალიან კარგია, წესით არაფერი შეგვიშლის ხელს და ამიტომ წავედით დასათვალიერებლად. დართლოდან ღელეს გავლით ომალოსკენ მივდივართ. თუშეთში ბენზინ გასამართის სადგურები არ არის, ამიტომ თუ რამდენიმე ხეობის მონახულებას გადაწყვეტთ თქვენი მოგზაურობისას, უმჯობესია ბენზინის სავზები გაიყოლოთ. პირიქით თუშეთიდან გადმოვედით, ახლა ვარ ძველ ომალოში, ზემო ომალოში იგივე. სადაც გადაცემა ჩვენ ჩაწერილი გვაქვს, მაგრამ ვისაც ძველი გადაცემა არ გინახავთ, გეტყვით რომ ეს არის ერთ-ერთი მოსანახულებელი ადგილი, რომელიც ზედ გზაზე მდებარეობს და მეც არ შემეძლო რომ ცოტა ხნით არ შემოვლო და არ დავდკვარიყავი ამ ხედებით. გარდა იმისა, რომ ტრადიციულად აშენებული სახლები და ეს კოშკები განსაკუთრებით უხდება ბუნებას, მათ შორის შეგიძლიათ რომ შედარებით ახლოს მიხვდეთ კესელოს ციხე-სიმაგრესთან და ახლოდან დაათვალიეროთ ის. მე კი აქ ცოტა ხანი დავტკვები და შემდეგ გავაგზავნებ გზას ჩაღმა ხეობისკენ. ზემო ომალოს დატოვების შემდეგ გავემართე ჩაღმა ხეობისკენ, რომ პირველ რიგში შენაქო მენახა, მაგრამ სამწუხაროდ გზის კონდიციები არ იყო მაინც და მაინც მისაღები ჩემთვის, ვინაიდან გუშინდელი წვიმის შემდეგ საკმაოდ ატალახებული იყო და გზაც ისეთ მდგომარეობაში, რომ
გადავწყვიტე ამჯერადაც სიმთხილე გავამეჩინა და არ გამერისკა იქ წასვლა, ვინაიდან დაახლოებით 6 კილომეტრი იყო დარჩენილი შენაქონდე პირველ სოფლამდე, რომელიც უნდა მენახა და არ ვიცოდი როგორი მდგომარეობა დამხვდებოდა, ვინაიდან გუშინ საკმაოდ ძლიერი წვიმა იყო თუშეთში. ამიტომ გადავწყვიტე რომ სხვა დროს ვიმოგზაუროთ იქ ერთად. ამიტომ ახლა წამოვედი უკვე აბანოს უღელტეხილისკენ და გზად შემოვიარე ტურისტულ საინფორმაციო ცენტრში. ეს საინფორმაციო ცენტრი დაგვხვდებათ ომავლომდე და თუ პირველად მოგზაურობთ მაგალითად ან გექნებათ რაიმე კითხვა თუშეთთან მოგზაურობასთან დაკავშირებით, აქ იქნებიან რეინჯერები, რომლებიც სიხარულით დაგეხმარებიან და ყველა რჩევას მოგცემენ. გარდა ამისა შეგიძლიათ შეისვენოთ, დატკბეთ სიმშვიდით. ახლა ქარიანი ამინდია, მაგრამ ამის მიუხედავად მაინც ძალიან სასიამოვნოა, ამიტომ თქვენზე დამოკიდებული აქ შემოდიცას რას გააკეთებთ. პირადად მე მიყვარს აქ გამოსცერნება დაახლოებით 50 მეტრში თქვენ თვალწინ გადაიშლება ეს არაჩვეულებრივი ხედები. ამჯერადაც რა თქმა უნდა ამ ხედის მონახულების გარეშე არ წავიდოდეთ. ცოტა ხანი ვიქნები ალბათ კიდევ და უკვე დავეშვები აბანოს უღელტეხილისკენ. სიმღერით მოვდივართ დაღლილ დაქანცულ მწყემსები უკანა დავუტოვეთ თუშეთი კავკასიონის ქედები უკანა დავუტოვეთ თუშეთი კავკასიონის ქედები დავიძარეთ აბანოს უღელტეხილის მიმართულებით და ერთ-ერთი საინტერესო გზა გამოვიდა პირადად ჩემთვის, ვინაიდან სრულ ნისლში არის ჩაფლული მთელი ეს ტერიტორია და რა თქმა უნდა ძალიან სიფრთხილით მოძრაობდით, რომ რამე ხიფაც არ გადავყროდით. მაგრამ სახიფათო გზასთან ერთად ულამაზესია, ვინაიდან ნაწვიმარზე უფრო კონტრასტული არის ფერები, გარშემო ხედები არის საოცარი და ნისლი ისე დაცურავს მთებს ზევით, რომ მართლაც გამორჩეული ხედებია და ალბათ თქვენს დამეთანხმებით. ჩვენი მოგზაურობა ძალიან მალე დასრულდება, ვინაიდან დავტოვებთ თუშეთის ტერიტორიას. იმის მიუხედავად, რომ თავდაპირველად დაგეგმილი რაც ჰქონდა, ისე ვერ შევასრულე, სამაგიეროდ გამოჩნდა სხვა ადგილები და ვფიქრობ, საბოლოო ჯამში ძალიან საინტერესო გადაცემა გამოვიდა. იმედია თქვენც ჩემთან ერთად იმოგზაურებთ და ისევე მოგეწონათ როგორც მე. დღევანდელი გადაცემა აქ სრულდება, მაგრამ გრძელდება ჩვენი მოგზაურობა. შემდეგ გადაცემაში არ თვეში, მაჭახელას ხეობაში ვიმოგზაურებთ. არ გამოტოვოთ.